გამარჯვების ოლქის მაჟორიტარმა დეპუტატმა დღეს სამხარეო ადმინისტრაციის ხდომათა დარბაზში შეხვედრა გამართა. ნატო ქათამაძემ ტერიტორიული მართვის ორგანოში დაგროვილი პრობლემები ამხანაგობების თავმჯდომარეებისგან მოისმინა. Მოსახლეობა მაჟორიტართან შესრულებულ და განსახორციელებელ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ისაუბრა. ასევე განიხილეს ახალგაზრდული პროგრამები, რომელსაც ხელისუფლებამ მათი თქმით მეტი ყურადღება უნდა დაუთმოს. მოსახლეობაში არსებული პრობლემები ნატო ქათამაძესთვის უცხო არ აღმოჩნდა. მისთვის განსაკუთრებით მტკივნეული მდინარე ოღასკურას საკითხია, რომელიც ძლიერი წვიმისას მოსახლეობისთვის საფრთხეს წარმოადგენს. დღევანდელი შეხვედრის მიზანი იყო გავცნობოდი კიდევ ერთხელ გამარჯვების ოლქში არსებულ პრობლემებს. ეს ხალხი არიან ბინის ამხანაგობის თავმჯდომარეები, მათ უკეთ იციან მათ ბინაში თუ რა პრობლემაა და მე კიდევ როგორც მაჟორიტარმა გადავწყვიტე ერთობლივად შეხვედროდი მათ და მათი პრობლემები კიდევ ერთხელ დამენახა და ჩვენ ერთად ვსჯელობთ გადაჭრის გზებზე. დაგროვილი პრობლემების შესწავლის შემდეგ მაჟორიტარი დეპუტატი არსებულ საკითხებს მოსაგვარებლად საკრებულოს ხდომაზე გაიტანს.